მიყვარს მოკლედ ჩემი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ უსმენთ არდეი დარდოს და მოგეხსენება დღეს არის პარასკევი და ტრადიციის სამებ 5-ზე ჩემი საავტორო გადაცემა. დღეს ისეთი რაღაცა განსხვავებული დღეა თავისთავად ყოველთვის პარასკევი ჩემთვის, როცა გვსტუმრობენ ხელოვანი თქვენთვის საყვარელი ადამიანები ახალი სიმღერები და ეს ყოველთვის მე მახარებს, როცა კარგი ახალი სიმღერები ემატება ჩვენს მუსიკალურ ფაზას. მე ახლა მსურს წარმოგიდგინოთ რიგით პირველი სტუმარი ჩვენი გადაცემის, მსახიობი, მომღერალი, ერთ-ერთი ძალიან პოპულარული პროექტის, ასე ვთქვათ, გამორჩეული სახე, გიორგი ცხადაძე. გიო, მოგესალმები საღამშვიდობის. რაღაცა არ მესმის შენი ხმა, თუ რატო არ მესმის შენი ხმა? ისმის, გონი ახლა უკვე მესმის. როგორ ხარ? ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან, თორე ალბათ ასაკის ბრალია კარგად არ მესმის. მივესალმებით თქვენს მსმენელს, მე ხარია ძალიან ყოველთვის თქვენთან სტუმრობა და თქვენთან სტუმრად მოსვლა და ვისურვებ კარგ გადაცემას და ბევრი ისეთ პრემიას. მეგონი ნელ-ნელა ცოცხლდება კორონას შემდეგ ჩვენი ამბები და მეც ძალიან מחარებს ეს ამბავი, რომ სულ რაღაც ერთი კვირა რაც აღდგა, ასე ვთქვათ, ჩემი განაცემა რადიო დუეტი თაკოსთან და ძალიან ბედნიერი ვიყავი წინა პარასკევსაც და ეხლაც, იმიტომ რომ მომენატრა ეს ხალხთან შეხვედრა მივხვდი და ესეთი სახით სიმღერების დაპრემიერება, თორე ზოგადად ჩვენი რადიო მთელი აი ამ თვეების განმავლობაში ჩვენ 13 საათი, 12 საათი ჩვენს მსმენელების განწყობაზე ვზრუნავდით, აქ ვიყავით და ესე თავდაუზოგავად ვცდილობდით, რომ თითოეული დღე გაგვემხიარულებინა ჩვენი მსმენელი და ყველა ის ადამიანი, ვისაც უყვარს ეს ჭეშმარიტად ქართული სიმღერა, რომელიც ჩვენს ეთერში ჟღერს. რადგან ამ თემაზე დავიწყოთ საუბარი, მე მაინტერესებს, როგორ იყო შენთვის ეს თვეები? რამდენად მარტივად გადალახე? ალბათ მარტივი არ იყო თავისთავად, მაგრამ აი რომ გვიამბო შენ შეგრძნებები, ასე ვთქვი. ალბათ როგორც ყოველთვის, ჩემი დღის რუტინა ერთი შეხედვით ჩვეულებრივი იყო, თუმცა რაღაცნაირად ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ ძალიან საინტერესო პერიოდში მოგვიწია ცხოვრება, იმიტომ რომ მართლაც შეიცვალა ყველაფერი, მათ შორის ჩვენს ცხოვრებაშიც და განსაკუთრებით დაიწყო ეს ყველაფერი შემოქმედებას. ძალიან რთულია ერთი მხრივ, აი ახლა უკვე უკეთესად გავიგებთ, რომელიც ისე არ მე არ მესმოდა საერთოდ ეს მოლაპარაკებოდი, მაგრამ თავს ის ძალიან ლამაზი საინტერესო გამომეტყველება ხო ქონდა? მე ხომ მქონდა საინტერესო, მე ვლაპარაკობდი, ჩემი ხმა მესმოდა, შენი ხმა არ მესმოდა, მაგრამ ერთ გრძნობდი გიო, რომ შენ მეთანხმებოდი. აი ეს იგივე შეგზნება მქონდა. აი გავიცი. ხო და მივესალმები კიდევ ერთხელ თქვენს მსმენელს. კიდევ ერთხელ მოგესალმე. ხო და კარგ დღეს გისურვებ. არ გესმოდა კარგად. ხო და მოკლედ რა ვიცი, აი ეს ძალიან ცუდია, რომ თეატრი გაჩერებულია, მაგრამ იმედია, რომ აი ნელ-ნელა დაიწყება ყველაფერი და ალბათ აი ხელოვნებასაც დაეტყო და მუსიკასაც დაეტყო ეს აქტიურობა, რაც ამდენი ხნის განმავლობაში ადამიანებმა სახლში იმუშავა საკუთარ თავზე. მეც რაღაცნაირად ვცდილობდი, რომ მემუშავა, ეს მე მგონი ნელ-ნელა გამოჩნდება და უფრო მეტ რამეს ნახავს ქართველი მაყურებელი თუ ქართველი მსმენელი მოისმენს. და ისე მეტად დღეს შენ ხა ახალი სიმღერი გესტუმრე და ეს სიმღერა სწორედ აი ამ თვეებში დაიბადა, ეს იდეა და შეიფუთა თუ მანამდეც ჰქონდა ჩაფიქრებული? ანუ აი ამ ფაქტურად каранტინის დროს რაიმე ისეთი საინტერესო იდეებიც ხომ არ გაჩნდა, როცა ვიყავით სახლში, არც თეატრი, არც ღერა და არც ფაქტურად არც მეგობრებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ყველაფერი აგზავული იყო. იდეა ბევრი გაჩნდა. ეს სიმღერა, რა სიმღერას დღეს მოვიტანე, სხვათაშორის პანდემიამდე იყო ჩაფიქრებული და პანდემიამდე ჩავწერეთ კიდეც. უნდა მომეტანა სხვათაშორის თქვენთან ამბავი, უკვე შეთანხმებული ამბავი იყო, რომ უნდა გასულიყო რადიოზე, რა თქმა უნდა, უცებ მოვიდა კორონა. მოვიდა კორონა და მუსრი გაუჩეს იმერებს. არა, მოატრიალა ყველაფერი, თავდაყირა. აი, შენ როგორ ფიქრობ, ამბობენ, რომ ზუსტად იგივე ცხოვრება, ის ტემპი და ის ყველაფერი შეიძლება ვეღარც კი დაბრუნდესო ისეთი სახით, როგორიც იყო. დაბრუნდება და ჩემ მე არ ვეთანხმები ამ მოსაზრებას პირიქით. ვფიქრობ, რომ პირიქით ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აი თუნდაც ხელოვნების კუთხით, ხო, ძალიან ბევრის პერფორმანსი, ბევრი სპექტაკლი მაგალითად ნახა მაყურებელმა, ისეთი სპექტაკლი, როგორც სპექტაკლსაც ვერასოდეს ვერ ნახავდით, იმიტომ რომ სოფლიო სხვადასხვა ქვეყანაში იმართებოდა და ნუ ძალიან ძვირადღირებული
დადგმები. ყველა ნახეთ ვინ რას აკეთებს და ვფიქრობ რომ ხელოვნებაში რაღაც ახალი ეპოქა იწყება და ამ ახალ გამოწვევებში ძალიან რთულია რაღაც ახალის მოძებნა, იმიტომ რომ ყველამ ყველაფერი თითქოს ნახა. მით უმეტეს როცა ონლაინშიც კი HD ხარისხზეც ვეღარ ვუყურებდით ლამის ისეთი მოწოდება იყო SD-ზე უნდა გვეყურებინა, იმდენად გადატვირთული იყო ინტერნეტ სამყაროც, ხო? შესაბამისად ძალიან ბევრი ადამიანმა ბევრი ადამიანს გაუჩნდა წვდომა ძალიან ბევრ ხელოვნების ასე ვთქვათ შედევრზე პირდაპირ ვიტყვი და ეხლა უკვე შედევრები რაღაც აღარ გახდა საინტერესო ჩემი აზრით და უკვე სხვა რაღაცაა უფრო საინტერესოა და რაღაც ახალი. მე ვფიქრობ მარტო ხელოვნებასაც რომ არ შევეხოთ ადამიანებმა ალბათ უფრო მეტად დავაფასეთ სიცოცხლე ერთმანეთის ჯანმრთელობა. ალბათ მე პირადად ბევრ ამაზე დამაფიქრა ამ თვეებმა. გარდა იმ ჩემი საყვარელი საქმისა, თქვათ, რასაც იგივე ვემსახურებოდი და ვემსახურებოდი. რა თქმა უნდა, აი აქამდე ადამიანებთან ურთიერთობა თუ ასეთი ტკბილი შეიძლებოდა ყოფილიყო, აი მართლაც კორონა მაგობია ჩემო. რა ნახავ გიხარია, რაღაცა იქ ქუჩაში იყო ერთი პერიოდი ისეთი თემა, რომ აი რაღაცა ხალხი ერთმანეთს არიდებდა თვალს და ასე შემდეგ. და ეს ჩემთვის პირადად ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ მე იმდენად მიყვარს ხალხთან ურთიერთობა და ეხლა მაინტერესებს შენ რას გვიმღერებ, იმიტომ რომ გიტარაო, ამბებიო და მე მიყვარს ცოცხალი შესრულება ძალიან და მინდა აქვე. არ ვიცი ხა გაგახარებ თუ არა, მაგრამ ჩვენ ერთი ძალიან საინტერესო რუბრიკა გვაქვს დღეიდან იწყება, ნუ ქონდა კორონამდე, ასე ვიტყოდი მე, ესე რომ ამბობთ ხოლმე ყველაფერს რომ ესე ვიწყებთ, იყო კორონამდე და ეხლაც იქნება პრინციპში რუბრიკა კი ან არა, ესე იგი 20-ა ესეთი ზოგადი კითხვა მაქვს მომზადებული, პრინციპში ამ კითხვებს შე გაეცნობი იმას შემდეგ რაც გვიმღერებ, ხო? შეცოტა შემეშინდა. რუბრიკას დავაანონსე, რომ ნუ ისეთი არაფერია, ეხლა ისე რა არის როგორი კითხვებია, გეტყვი, გულწრფელი უნდა იყო და თა ლაშა გავაფრთხილე, რომ აი ძალიან გთხოვეთ კი მომართე ეს კამერა სახესთან ახლოს და დავიჭიროთ რეაქციები, თქო. კამერა კარგია, მიკროფონმა ხელი შემიწყო თავიდან არის მომდა ჩემი ხმა და შეიძლება რამე არ წამომწდებოდა ცუდი. არა, იმნახოთ ამ კითხვებს როგორ გაარჩევთ. კარგი, ერთ სიმღერას ვიმღერებ და ვიმღერებ ჩვენს მამსმენელს. ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი კომპოზიტორის სიმღერაა იაკობ ბობოხიძის, რომელიც სულ ახლა ხანს დაუმეგობრდით, მოკლედ მე და ეს კომპოზიტორი ძალიან მიყვარს და ყველა სიმღერა ძალიან ისეთი მორდებული ადამიანი იყო ცხოვრებაში და ძალიან ბევრი სიმღერა ჟღერს ისეთი როგორიც რომელიც შეიძლება არც იცოდეს ადამიანმა თუ ამ ადამიანის არის არა და ძალიან ბევრი მაგარი სიმღერა აქვს ამ ადამიანს. ერთ-ერთი ასეთი სიმღერა ვერხვები რომელიც მე განსაკუთრებით მიყვარს და ძალიან სწორედ აღნიშნე ის რომ ყველა ძირითადად ნიჭიერი ადამიანი არის თავმდაბალი და ალბათ ძალიან ბევრმა როგორც აღნიშნე არც იცის კიდეც იგივე ავტორი ვინ იყო ამ სიმღერის, ძალიან ლამაზი სიმღერა და ძალიან კარგი შესრულება იყო. მოკლედ სტარტი კარგია ჩემი გადაცემის. და მოდი გიო ემიგრანტებს მოვიკითხო დიდი სიყვარულით, იმიტომ რომ დიდი არმია გვისმენს ხოლმე ყოველდღიურად, გვიკავშირდებიან კიდეც მსოფლიო სხვადასხვა ადგილებიდან და ენატრებათ საქართველო, უნდა დაბრუნება ზოგს და ასე შემდეგ, ასე რომ ვფიქრობ ყველაზე მაგარი პატრიოტები არიან ჩვენი ემიგრანტები. შენ რამდენად პატრიოტი ხარ და გიფიქრია თუ არა იოდესმე ცხოვრებაში, აი თუ დაუშვებ იმას რომ წახვიდე საქართველოდან. საქართველოდან თუ წავალ დროებით ალბათ, იმიტომ რომ ცოტა რა ძალიან მეყვარს საქაურობა და ძალიან რთულია შეველიო ამ ყველაფერს, მაგრამ მიფიქრია ნამდვილად დროებით ჩემს რაღაცნაირად ყოველთვის სიახლეები მიყვარს ხოლმე ცხოვრებაში და ძალიან მინდა რომ რაღაც ახალი გამოწვევაში ჩავარდე. ანუ ისევ შენივე სფეროდან გამომდინარე წასვლას გულის ხო? ამ შემთხვევაში მე როგორც მსახიობი, ნუ მიყვარს სიმღერა, მე მომღერალს არ ვუწოდებ ჩემს თავს და მინდა რომ რაღაც მუსიკალური მიმართულებით თანაც სახიობური მიმართულებით რაღაც მიუზიკლში ვცადო ჩემი შესაძლებლობები და ამ მიმართულებით განათლებაც მივიღო, ასე რომ ანუ გეგმავე შეგე. მინდა რომ კი. სწორედ დავსვი კითხვა, ექსკლუზიური ინფორმაცია გაჟღერდა ჩვენს ეთერში. თუ გითხავს აქვე და სადმე. რაღაც ხომ პირველად მოვისმინე მსგავსი შენგან. მე უბრალოდ ემიგრანტები და გამომდინარე დავსვი ეს შეკითხვა. ო, არ ამგონია. ნახოთ როგორ მოხერხდება ეს ყველაფერი. მე მინდა წარმატებების რომ ნამდვილად კარგი იქნება შენი სფეროსთვის და შენი წარმატებისთვის და შენი კარიერისთვის. და მოვიდა დრო იმისა, რომ უკვე დავაპრემიეროთ სიმღერა. ეს გახო სიმღერა ვარდები, ხომ ასეა? ვარდები, საკმაოდ ესეთი სიმღერა, ძალიან სხვანაირად ვღეროდნენ ყოველთვის ამ სიმღერას, ძალიან ბევრი ვეძებე
ავტორი სიმღერის, თუმცა აღმოჩნდა რომ ქალაქურ მოტივებზეა დაწერილი სიმღერა, ასე რომ ავტორს ვერ დავასახელებთ სამწუხაროდ. თუმცა ძალიან ისეთი ტანგოში გადავწყვით და ცოტა ექსპერიმენტიც იყო, როტა ეს სიმღერა ტანგოში ავიღეთ, თუმცა ნახოთ იმედია მოეწონება ჩვენს მსმენელს და მოგვიწოდეს. სტუდიაში იმუშავე ამ სიმღერაზე, შენებურ ვერსიაზე. სტუდიაში იმუშავე, ბოლოს ლევან მიქელაძესთან დასრულდა, ასე ვთქვათ, სიმღერაზე მუშაობა. ესე იგი, რომ სტუდიაში ჩაიწერა, ნუ დასრულდა ლევან მიქელაძესთან, ესე იგი, გასაგებია. სატელევიზიო პრემიერა? სატელევიზიო პრემიერა შედგა აკუსტიკაზე, სადაც ვიმღერეთ და მეტი არ საათ, მეორეა რადიო. და ეხა რადიო პრემიერა, პრინციპში ხო ის სატელევიზიო პრემიერა არის და ეს რადიო პრემიერა პირველია. კი, პირველია. ჩავასწორე.